ლაშა? პატა, პატა, შენთან მოვდიოდი ახლა. ოი, მე კიდე შენთან მოვდიოდი. მართლა. ხო. პატა, რაღაც უნდა გითხრა. ვაიმე, მეც რო უნდა გითხრა რაღაც. ხო, მეც უნდა გკითხო რაღაც შენ. ხო. ხო? ხო, ეს ის არის ხა? ხო, პატა, კი მეუხერხულება, მაგრამ ვაიმე, ლაშა, იცი მეც მერიდება რაღაცნაირად, მაგრამ აბა, რა ვიცი აბა. მოკლედ პატა, ხო. ხო. საკაბელო, ჩვენ რო საერთო საკაბელო ხო, ხო, მერე, ხო. ეგ ჩაგვიჭრეს და შენ უნდა გადაგეხადა ახლა ამ თვეში. არა, ლაშა, ეგ საკაბელო მეც ჩამიჭრეს, ხო საერთოა ეგ და შენ უნდა გადაგეხადა ლაშა ამ თვეში. კი, არა, პატა, წინა თვეში მე გადავიხადე. ხო და ლაშა, წინა თვეში მე უნდა გადაგეხადა და შენ უნდა გადაგეხადა ახლა. და აი რა ვიცი, აბა. ხო, პატა, კი, მაგრამ წინა თვეში შენ დაგავიწყდა და მე გადავიხადე. ხო და თუ დამავიწყდა, მერე ვერ შემახსენე ლაშა რომ გადაიხადეო, შეგეხსენებინა და შეგახსენებდი. პატა, მაშინ გეთქვა რომ შემახსენეო და შეგახსენებდი და ლაშა, ერთი წუთი შენ შეგეხსენებინე ჩემთვის რომ შენ შემახსენე რომ მე რომ შენ შემახსენებ, მე შენ შეგახსენო რომ შენ უნდა შემახსენო მეო და ეგ რომ მე რანაირად შეგახსენებდი თუ შენ თავი მეტკინა ლაშა რა გინდა რა ბოლოს. პატა, რა გინდა ლაშა, ვერ გავიგე ახლა რა. შენ ეხლა ვერ გავიგე ახლა რომ შენი გულისთვის მე უნდა ეხლა ამ შაბათკვირას ტელევიზორი არ უნდა მქონდეს? ვაიმე ლაშა, მეც მაქვს შაბათკვირას ტელევიზორი სხვათა შორის სახლში და მეც მინდოდა შაბათკვირას მეყურებინა ტელევიზორისთვის. თან ხო იცი შენ რა ლამაზი ყურება ვიცი მე ტელევიზორის. ხო, ხო. აბა ხო, და ვიფიქრე ეხლა შენ მოვა ლაშა და იტყვის მეთქი ნახე პატა რა ლამაზად უყურებ ტელევიზორსო და აჰა, ეხლა რა გავაკეთო? უნდა ვიყო ესე. არ გინდა და ნუ გინდა შენ ცად ექნებ დალიებ თვითონთან ერთად ბოლო-ბოლო. მე. რაო დალევაო? მეგობრებო, პაატა და ლაშა. გადასარევი ღვინო მაქვს. თაიგულივით მომართვეს სცენაზე 10 ლიტრიანით. ხომ არ დაგველია? რა ეხა დალევა რა, დალევა თუ არ გინდათ, გავსინჯოთ. თითოს 3 ლიტრი და 330 გრამი შეგვხდება. უკაცრავად. შენ რაღაცა დაგავიწყდა მე მაბრალებ არ კაცო იგი. მე კი არ დამავიწყდა, მე კი არ დამავიწყდა, შენ დაგავიწყდა. ხმა, გაჩუმდი ლაშა ეხა, გაჩუმდი ეხა ნერვები არ მომიშალო მას. რა გაჩუმდი მეთქი გეუბნები არ ხარ მართალი და კიდე მე ეგ თვალებში როგორ მიყურებ ეგრე პირდაპირ არ ხარ მეთქი მართალი ლაშა გეუბნები. ხმა! არ ხარ მართალი ლაშა, არ ხარ მართალი. იმიტომ რომ ხმას იმიტომ ვერ ვცემ რომ არ ხარ მართალი. ხმა არ ხარ მართალი ლაშა გეუბნები. უყურე ამას, ეს ლაჩარი ეს ბოლოს და ბოლოს ეს ლაჩარი ეს. ეს ლაშა ლაჩარი ან ლაჩარი ლაშა როგორც გინდა თუ გინდა გავაერთიანო შენ ლაჩარ შენ შენ ლაჩარ შენ. უყურე. რას მიყურებ ეს რავი ეს ლაჩა ეს ლაჩა ნახე. მომისმინე ეხლა პატა, მომისმინე ჩემს მე მოთმინების ფიალას მე ვცემ მე ეხლა იცოდე. ფიალა? ფიალებით ფიალო? უკაცრავად. და იცოდე შენ კიდე მართლა ეხლა რო გაგიცინე თავში არ აგივარდი. რაც მიცინი მე? რა გიცინი? ნუ რაც მიცინი მე რა რანაირი ციცილი გაქვს და ესე. მართლა რომ ჰე? არ მინდა ლაშა ძალიან გთხოვ ეხლა ხო ხედავ კიდე თავს ვიკავებ და არ მინდა რომ ყველაფერი გითხრა ნუ მათქმევინებ რა უნდა გითხრა ლაშა და უსაქმური რო ხარ ლაშა სუქანი რო ხარ ლაშა ბოთლია რო ხარ ზანტი რო ხარ ლაშა არაფერი შენ არ გიხდება ზიხარ მთელი დღე სახლში საქმე შენ არ გინდა არაფერი შენ არ გინდა არ მინდა რომ გითხრა და ნუ მათქმევინებ ძალიან. არც მე მინდა სხვათა შორის რო გითხრა და ნუ მათქმევინებ ვიდი ვიდი რა გითხრა ხო რა ხო რა და მაღალი რო ხარ და ისა ხო ხო და დიდი ცხვირი რო გაქვს მინდა გითხრა არ მინდა რო გითხრა მაგრამ არ მათქმევინო მეთქი და მუხში პლატინა რო გაქვს და ისა კიდე ხო და გულზე რო გაქვს პრობლემები. რა. რა პრობლემები მაქვს გულზე? ხო, აი არ მინდა მეთქი რო გითხრა და არ მომათქმევინებ ეხლა და ისა რა. ერთი წუთი მოიცა გულზე მაქვს პრობლემები? არ მინდა მეთქი გითხრა და დამალები თავი. გაქვს თუ არა გაქვს, გაქვს, ხო, დიახა და წავედი თავიდან და საერთოდ ჩემი სახელი აღარ ახსენო და ჩემი სახლი დაივიწყე. შენ არ ახსენო ჩემი სახელი. ძალიან ხო ლაშა ეხლა მართლა რა. ძალიან ხო რა, არ მინდა. არ გაცემ და ნუ გაცემ ხმას საერთოდ რა. აი ეს არის ჩემი ტერიტორია, არ გადმოხვიდე საერთოდ აი ეს და არ დაგინახო გადმოსული. ადექი და იარე ლიფტით, იარე ლიფტით მართლა ბოლოს და ბოლოს. ლიფტით რა ეხა ეგრე არასწორად შემოვხაზე, მოიცადე ერთი წუთი ეხა ლიფტით რა. აქედან გამოხვალ აი ეს იქნება შენი ტერიტორია და იარე კიბეებით, იარე ეს არის შენი ტერიტორია, იარე კიბეებით, უყურე მართლა ეს. ლაჩა ეს ლაჩა არ მინდოდა მეთქვა რა მართლა რა. ღვინო. ღვინო აგიდა მართალი ბრავა. არა რა, აი როგორ ეს როგორ მითხრა რა? აი არა რო აი არა არ ვიცი, აი ნუ არ არა რა, აი არა ეხლა ეხლა კი რა ლაშა, კიდე პაატაზე ხარ გაბრაზებული. არა არა, გამაგებინე ელენე რა, აი გამაგებინე, აი როგორ მაკადრა შემცუქანო, როგორ მითხრა? არა, სხვანაირი ინტონაციით მითხრა და იმიტომ ეწყინა თორე ეს კი არა, ხო? ხო, ლაშა, ინტონაციით მართლა სხვანაირად გამოდის. არა, ეგ მართლა ეხლა ეგ მაღალი ეგ. ეგ შავგვრემანი ეგ, ეგ გამხდარი ეგ. ლაშა, იქნებ მართლა შენი გადასახდელია. არა, არა, ისინიც მაგრები არიან რა. არა, ისინიც ერთი დღე გადავაცილეთ. ერთი დღე რა არის? რა მოხდა მერე ხა? ერთი დღე არ უნდა 8 დღე ყოფილა. ესე იგი, ლაშა ისე გადაიღალე უსაქმურობით, რომ თავიდან ამოგივარდა. ლაშა, ისე ვთქვი, ინტონაციის გარეშე მე მგონი არ უნდა გწყენოდა. კარგი, ნუ მიყურებ, ხო? მე ვიცი რას უნდა ვქნა. რა? მე ვიცი რას უნდა ვქნა. რას ვიზავ იცი ელენე? ავალ სახურავზე და ნუნუს საკაბელოს დავაერთებ ჩვენს საკაბელოს და რა. ლაშა, მაგას დაერთება კი არა, მოპარვა ქვია. ხო, ერთი დღე ხა არა უშავს ელენე, ერთი დღე რა მოხდა მერე? მერე გადავიხდი და ეგ არის რა. ლაშა, რო თხოვო? ვის? ნუნუს. ნუნუს რო ვთხოვ, ამოვა მერე აქ ელენე ამოვა და დაჯდება და აქ უყურებს სერიალებს. მინდა ეხლა ეგ. ო, ისე ხო რას ამბობ? ნუ ეხლა ლაშა, რო გაიგოს ნუნუმ, მერე ხო იცი რაც მოყვება მაგ ამბავს. რანაირად უნდა გაიგოს. აი რანაირად უნდა გაიგოს გამაგებინე. ნუნუ სულ მეზობლებთან არის. ემზარი კიდე სულ ქუჩაშია. მაგათ საერთოდ რა თუნდაც საკაბელო. ა სახლი რა თუნდაც საერთოდ უნდათ სახლი მაგათ. ხო. მე ვარ. გახსოვს რაზეც შევთანხმდით? კარგი ბიჭი ხარ. კარგი, იაპონურ რესტორანში გელოდები 5 საათზე. კარგი დროებით. ვინ არის კარგი ბიჭი? თეკლა შეყვარებული. ხო, ლაშა, ოღონდ ჯერ თეკლა არ იცნობს. არ იცნობს? არა. ვერ გავიგე. რა ვერ გაიგე, ლაშა? ჩემი თანამშრომელია კახა და ვთხოვე თეკლას გაგაცნობ მეთქი. იქნებ თეკლამ რამენაირად ამოიგდოს ეს პაატა თავიდან. გადაერთოს რამეზე. აჰა, გასაგები. ისე შენი თანამშრომელი არ ვიცი, მაგრამ დიდი შანსია რომ ის იაპონური რესტორნის მზარეული შეუყვარდეს თეკლას. ლაშა, რატო უნდა შეუყვარდეს 50 წლის დაბალი ტონჯო? სადაც პაატა შეუყვარდა ტონჯო რო შეუყვარდეს მე რა? ლაშა, ისე ეგეც არის კი? არის კი არა, ეგ არის. ვაიმე, რა საყვარელია პაატა. ძალიან. ხო, ძალიან. ეხლა რომ მოდიოდი სადარბაზოში რაღაც ბუზღუნის ხმა გამოდიოდა და იძახდა ეგ მსუქანი, ეგ საშუალო სიმაღლის ქერაო. ეხლა არ არის იქ იცი რომ გაუვარდე ეხლა მაგას და ისა? ერთი წუთი, შენ რა შუაში ხარ? აუ. ბედი შენი რომ ფიცხი ხასიათის არა ვარ. თეკლა შია არა. ელენე. მე დედაჩემმა ისეთი გემრიელი საჭმელი გააკეთა, არ ბევრი ვჭამე ძალიან და არ მინდა. მე კიდე ვიფიქრე იაპონურ რესტორანში შევჭამთ თქო. აუ, იაპონურში. ხო, აბა. აი მე ელენე მეგონა შენ გაკეთებულ საჭმელს თავაზობდი და ისე კი მშია. რა, წამო. ისა უკაცრავად ჟოზე ვინ შეუკვეთა? მე. თათია, ერთი ჟოზე მომიტანე რა. აი თურმე ვინ შეუკვეთა? გიორგი, როგორ ხარ? რა ვიცი რა, როგორ გავარძი აქედან. ჩამოვხნი კაცი ნერვიულობით, აღარ შემიძლია. რა იყო? თეკლას ვეძებ მთელი დღეა დალაპარაკება მინდა კაცო რა იყო. და ელენესთან იყავი სახლში? კი. არ დახვდა? არ ვიცი, მომერიდა დაკაკუნება ხომ არ შევაწუხებ. როგორ დახვდებოდა სახლში არ იყო და. თექლა და ელენე ახლახანს წავიდნენ იაპონურ რესტორანში. იაპონურ რესტორანში? რას ამბობ ძია ფრიდონ? ჩემი თექლა ეხლა ზის და იმას ჭამს? რა? უხსენებელს? პატარაკლებს? არ ვიცი, არ ვიცი. არა უშავს. მე მაინც მიყვარს თექლა. როგორ მინდოდა დალაპარაკება? მე მედი, ახლახანს წავიდნენ და დაეწევენ. ან კიდე პირდაპირ რესტორანში მიდი და იქ დახვდება. რო არ ვიცი სად არის ეგ რესტორანი. აი ქუჩას რო გაყვები? ხო. დაინახავ. რესტორანს აწერია ტოკიო. ტოკიო? რა არის ტოკიო? ტოკიო? შორია ეგ ტოკიო. არ არის შორი, 100-150 მეტრი იქნება. 100-150 მეტრი ეს დიდი ნაბიჯებით თუ პატარა ნაბიჯებით? პატარათი 150, დიდით 100. 100, ესე იგი 120-ში იქავარ რა. ხო, მიდი. ხო და რომ მწხვენია, ასე მსხვილი არა ეს პირდაპირ მივიდე ტოკიოში. რისი გწხვენია, მიდი გაეპრანჭე, დაპატიჟე, ფული გადაუხადე. ხო, აბა რა. გაქვს ფული? კი, ფული რა პრობლემაა, 25 ლარი ახლაც ჯიბეში. მოდი, იცი რა, აი ეს 100 ლარი გამომართვი. არა, იყოს. გამომართვი და რო გექნება დამიბრუნებ. არა, იყოს რა. იყოს და მაშინ დაპატიჟე სასხობში და უყიდე ღვეზელი. გამომართვი რო გეუბნები. ძია ფრიდონ. რა? მადლობა, კაცო. ხო. 150 აქედან არის თუ გარედან? გარედან. გარედან 150. ხო. ისა მე მგონი ესეც თქვენ შეუკვეთეთ, იცით? კარგი მომეცი იყოს, კარგი. თათია, ნუ ხო არ გინახავს დღეს. არ მინდა რა ხა მაგის ნახვა, მაგის ნერვები არა მაქვს რა. ქალბატონო, ნუ, როგორ გამიხარდა თქვენი ნახვა? როგორ ბრძანდებით, როგორ? კარგად, შენ ფრიდონ? ეს ბრალი ხო არ არის? არა. ფრიდონ, ისეთი რამე უნდა გითხრა, გაგიჟდები. რა? რა და ის გოგო გათხოვდა. ზე თუ ნახავი. ზე თუ ნახავი? არა, ჩემი იმდი რა კი არა. არ და ბენბენდითი. რა თქვა? ვაიმე, ისე მეცოდებიან ჩვენი უბნის ბიჭები. დგანან ახლა ყურებ ჩამოყრილი და დარჩათ ის დურბინდები ოხრად. დურბინდები და უბნის ბიჭები კი არა. პაატა მეცოდება მე. ვაიმე, ეგ კი აღარ მიფიქრია. დედა საწყალი გაგიჟდება, კიდე გაგიჟება უნდა მაგას მაგუბედურს. რა კი, რა კიდე რა? აი ხო ვერ არის ცოტა რა. არა, ეხლა კი არ ვიპარავ, უბრალოდ ვსესხულობ ნუნუსგან საკაბელოს, ხო? მერე ეხლა რო შემოვა ემზარისთვის რამეს რო გაიტანს ჩვენგან, იმით ჩავასესხებ. ნუ თუ რა თქმა უნდა აქამდე ჩასესხებული არა გაქვს. სიმაღლეზეა ეს სახურავი რა არის? ოჰო. ყვავები ყოფილან სახურავი. ქერა ყვავები. ღირსი არ არის ეხა, ღირსი არ არის რომ ამოიყვანო ერთი ვაჟბატონი და იმას აკეთებინო, მე უნდა ვაკეთებდე ეხლა ამას? როგორ შეხედე რა. კაბელის როგორი მსუქანი ქონია. არა რა, უნდა ამოიყვანო და იმას უნდა აკეთებინო, მართალია, მართლა, ხო. იქნებ მიხვდეს ერთი ვიღაცა რომ დენის კაბელს დაანებოს თავი, თორე დაარტყავს დენი. გადააგდებს სახურავიდან, დააგდებს მიწაზე, დაარტყავს თავს და გაასხავს ტვინს. გაიგო. გაიგო. იქნება მიხვდეს ერთი ვაჟბატონი რომ მაგ დენი შენიშვნების მიცემას ურჩევნია ჩუმად იყოს, თორე გაიგებენ აქ მეზობლები ნუნუს საკაბელოს რო ვიპარავთ. ეტყობა ეგმა ვაჟბატონმა ისიც არ იცის რომ ნუნუს საკაბელოს კი არ ვიპარავთ, ნუნუ თვითონ იპარავს სტურუების საკაბელოს და ჩვენ გამოდის რომ სტურუების ნუნუს საკაბელოს ვიპარავთ. და მეორეც თუ მეზობლებმა ხმა გაიგეს სიარულის, ეგონებათ რომ ჭერში წრუწუნები დადიანო. ეგონებათ რომ წრუწუნები დადიანო, ხო? ოღონდ ჩვეულებრივი წრუწუნა კი არა, სპილოსებთა ოჯახის წრუწუნა. მე ავარჩევ რას შევუკვეთავ, თქვენ ისაუბრეთ. მეც ავარჩევ და შენ ისაუბრე, კახა. ელენე, მისმენ. გოგოებო, მეც ავარჩევ და თქვენ. ელენე, შენ მგონია ვერ ხვდები კახა რომ აქ შემთხვევით არ მოხვდა. კარგი ელენე რა, არ გცხვენია. ანუ ამას ტვინი არა აქვს? თეკლა ესმის. კახა, ის მაკიაჟზე ვლაპარაკობთ გოგოებო. მე სუშის შევუკვეთავ. თქვენ? ხო, მეც. მეც იგივეს. ვაიმე, კახა, თეკლა, როგორი ერთნაირი გემოვნება გაქვთ. კახა, თეკლას გველთევზა შესთავაზე. გველთევზას ხო არ მიირთმევ, თეკლა? არა, ელენე, რა გველთევზა, კახა. რატო, რა ჯობია გველთევზას? რა ჯობია და შემწვარი ქათამი, შემწვარი კარტოფილი, ხაჭაპური, სალათი გავაგრძელო? ხო, კარგი, არ გვინდა გველთევზა. არ გვინდა. არ გვინდა. გამარჯობა, გადაწყვეტეთ რა შევუკვეთავთ? დიახ, სამი სუშის ასორტი მოგვიტანეთ თუ შეიძლება. და გოგოებო, დესერტი ხომ არ გინდათ? სამწუხაროდ დესერტი არ გვაქვს. მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ და შემდეგი კვირიდან ალბათ შოზეც ნამცხვარი გვექნება. ვაიმე! ჟოზე? ვა, ჟოზე. კარგით, მაშინ კახამ რაც შეგიკვეთეთ, მოგვიტანეთ. სამი სუში. და ერთმა ვიღაცამ ჯობია ცოტა მოუკლოს ლაპარაკს, თორე არ ვიცი რას უზავ და საერთოდ არ გამცეს ხმა. არ გავცე და ნუ გავცე და არ გავცე ეხლა მე ეხლა არ გავცე. ხო ბაბა. რა ვიცი, კარგად, შენ როგორ ხარ? მეც კარგად ხო, აი სახურავზე ვარ და ვინ მოგიკითხო? ჩვენი მეზობელი, რომ უნამუსო? მსუქანი რო არის და ზანტი? უსაქმური რო არის მთელი დღე სახლში რო ზის და არაფერი იმას რო არ უხდება და არაფრის გაკეთება იმას რო არ უნდო და ზოზინა რო არის და ტლანქი როა და ბოთე როა და მოთმინების ფიალას რამხელა ქონია, უყურე ამას რა. უყურე. თვითონ ნაკლებია თუ რა არის? არ ვიცი რა. აი ეხლა კარგი გადავჭრათ რამენაირად. ნეტა ვინმე მეტყოდეს ეხლა რომელია ჩემი საკაბელო აქ რა, ჰა? რომელი არის ჩემი კაბელი? ნეტა ვინმე მეტყოდეს რა. ამ პაატას კაბელს რაღა უნდა აქ? ეხლა ეს გადავჭრათ რამენაირად. აუ ნეტა ვინმე წერტუჩას დააგდებდეს სადმე რა. ეს ბრტყელტუჩაც აღარ მჭირდება? აუ ნეტა ახლოს დააგდებდეს საქმე რა. ნეტა ეხლა ვიღაცა საიზოლაციო ლენტს მომცემდეს ან გადმოაგდებდეს. იმდენი რაღაცა გადაუგდო ერთმა ვიღაცამ მეორეს. აიგო და იმანაც გადაუგდო. აი გადავჭრი ეხლა მაგრამ აუ დანაც რო არა მაქვს. აუ ნეტა ვინმე დანას დააგდებდეს სადმე რა. აუ ნეტა ვინმე დანას დააგდებდეს სადმე რა. აუ ნეტა ვინმე დანას დააგდებდეს სადმე რა. ნეტა ვინმე მიხვდეს რომ ვინმე დანა არა. თეკლა კახა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა იაპონიაში და ძალიან კარგად ერკვევა იაპონურ სამზარეულოში. აა, იაპონია მაგარია, კი. ოღონდ იაპონიაში არა, საფრანგეთში ვცხოვრობდი, ელენე. ხო, კარგი, რა მნიშვნელობა აქვს? ხო, არაფერი. არაფერი. იცი, თეკლა ადრე ელენეს მეგობრებში აღმოგაჩინე Facebook-ზე და სიმართლე გითხრა ძალიან მომეწონა. და გამიკვირდა შენგან დამეგობრების თხოვნა რომ მივიღე. დამეგობრების თხოვნა? ხო. ოხ, ნიკა, მოვკლავ მაგ ბავშვს, მოვკლავ, თეკლა, ეტყობა გუშინ Facebook-ი ჩემთან ჩართული რო დაგვრჩა, ნიკა მიმაიმუნა რაღაც. ეტყობა, ხო, ეტყობა, ნიკა, ხო. აი, მადლობა. უკაცრავად. დიდი მადლობა. რა გემრიელად გამოიყურება. ელენე, თუ შეგიძლია სოუსი მომაწოდე რა. კახა, მიაწოდე თეკლას სოუსი. სიამოვნებით. დიდი მადლობა. კახა, როგორი ჯენტელმენი ხარ. იქაც 2 3-ს ვიმახსოვრებთ 198 100 150-ო და 200 დავითვალე უკვე ნაბიჯები რა. ელენე, გიორგის რა უნდა აქ? გოგოებო, მე ავარჩევ და თქვენ ელენე, გიორგი შემთხვევით მოხვდა ხო იაპონურ რესტორანში? თეკლა, მე არაფერ შუაში არ ვარ. კარგი ელენე, კარგი რა, როგორ არ გსცხვენია, ისე ამ ორი ბიჭის დაპატიჟებას ერთი დაგეპატიჟა და მე რო გამიხარდებოდა, კარგი იქნებოდა. არა აქვს და ნუ აქვს, არა აქვს, ნუ აქვს, ეგ ხელით გადავჭრე რამენაირად რა. არ დავჭრი აბა რას ვისაბათ. მომეცი აქ, მომეცი გაგიკეთო, მომეცი, მოიტანე აქ, მომიტანე. უყურე ამას, რა მოგიტანო რას ქვია, შენ ხო არ გონია დამავიწყდა დღევანდელი, ჰა? შენ რა გონია ეხლა აქედან ჩამოვალ ესე და შენ კაბელს ესე მოგიტან აქ შენ და დაგიდებ ცურჭი რო ესე გამიკეთო და მერე კიდე რა მადლობას გეტყვი, მადლობას გეტყვი, მადლობა, ჰა, მადლობა. უყურე ამას. ლურსმანი მომიტანე ერთი. ლურსმანი მივიტანე, ლურსმანი არა, გულსმანი. ტყელტუჩა. ტყელტუჩა არა, ტყელტუჩა არა, ტყელდუჩა. რა ბოროტი სიტყვა არაფერი არ გამოდის რა. შურუპი. შურუპი, ეხლა შურუპი. შურუპი არა, რამდენი? რამდენიმე ცალი მომაწოდე. შურუპი. დასაკეთებ, პაატა, გამოდი ეხლა მანდე და ვინმე მანდ დაგინახოს და არ ეგონოს რომ ქურდები ვართო. იცი კაცო, ვინ უნდა დამინახოს, ეხლა ზუზევიჩი ყურებიან ისინი რას ლაპარაკობ. ვაიმე, ლაშა, ფრიდონი. უყურე, ვაი, უყურე, ზედიდან ნახე რა სასაცილო ამბავია. ნახე რა სასაცილო ყოფილა ზევიდან, უყურე, გამოდი კაცო, დანე. ფრიდონ! დაანებე მეთქი, პაატა, თავი. ფრიდონ! დაანებე თავი, გამოდი აქ, გამოდი. მაგ რა სასაცილო. ფრიდონ! გოგოებო,. გამარჯობა. გამარჯობა გიორგი. გიორგი, აქ რას აკეთებ? არაფერს, ისე უბრალოდ საჭმელად შემოვედი. აბა მე რა ვიცოდი, თქვენ თუ აქ იყავით, მე რა ვიცოდი, თან ვიღაც ბიჭთან ერთად, არა? გაიცანი კახა ჩემი თანამშრომელი, გიორგი ჩვენ მეგობრის მეგობარი. გიორგი, კახა სასიამოვნოა. მართლა? ხო, დავბრძანდით. არა, იყოს. ეს შენ არა იყოს, არა იყოს. ერთი შენ. არა, არა, იყოს, იყოს. იყოს. აი. გამარჯობა, თქვენ რას მირთმევთ? რა გაქვთ? აჯი, შიმააჯი, სანმა, ივაში, საბა, კატსოო, კოპა და ფუკემასა. საჭმელი? არაფერი. ცოტა ხანში გაგიძახებთ თუ შეიძლება. ნახვამდის. გიორგი, მიირთვი სუში. სუში? ძალიან. გვაქვს ჩანგალი ოჯახში. აი, ამით უნდა მიირთვო. ეს ორი არ მინდა, აი ერთი მეყვარს. ეს რა არის ამას როგორ ჭამდე? ეგ რა, საფრანგეთში რო ვცხოვრობდი, ბაყაყს ვჭამდი ხოლმე. აუ, ეგრე გიჭირდა ელენე? ხო, ეს დიდი ბოდიში მე უნდა დაგტოვოთ, უნდა წავიდე. დაგტოვო? დიახ, უკაცრავად, ბოდიში რა. თეკლა სად მივიდივართ? ელენე, ისე სხვა დროს თუ დაპატიჟებ ბიჭებს, ცალ-ცალკე მაინც დაპატიჟე უხერხული არა. მე არაფერ შუაში არ ვარ, მეორესთან მართლა გეუბნები. კახა, ბოდიში, ბოდიში, გიორგიც. კაია? რა ვიცი, მე მიყვარს. რამდენ ცალს შეჭამ? პაატა, ეხა დროზე ქენი, დროზე თორე ამოვა ნუნუ და დაგვინახავს აქ. კაი, ამოვა არა ის კიდე. ამოვა არა ის კი არა, ამოვა, ხო, ამოვა. შენ რა დაგავიყვან ნუნუს საკაბელო რომ მოვიპარეთ? აი, ლაშა, რა მოგივიდა, ულამაზესი ფიქრმა გამიტაცა და მოვწყდი ცოტა ხანი ამ ქვეყნიერებას არ შეიძლება რა მოგივიდა უბრალოდ. ხო და ეხლა ისევ მიები ამ ქვეყნიერებას და დროზე ადექი და წამოდი მეთქი გეუბნები. ლაშა, ნუ პანიკობ, გიხუწები ერთი წუთი, რა ჩერდი, აბა ნუ პანიკობ რა, რა გჭირს, ვერ გავიგე, რა მოგივიდა. შენ ადამიანს თუ ფანტაზია აქვს, ხო იცი არ დაიგარგება ლაშა. ხო არ დაგავიყვნა. რომელი ხარ? ვინა ხარ მაგ? აი, გითხარი, გითხარი, წავიდეთ რა, ვინა ხარ, ვინა ხარ შენ? არა, აი წავიდეთ, აი წავიდეთ. თქვენ არ ნუნი ნუნუ ბიჭო რა, რას ვაკეთებთ აქ, რას ვაკეთებთ, რას ვაკეთებთ და პაატა ხტება. ხტება, რატო პაატა ლიფტი მუშაობს და ჩადი ლიფტი. არა, თქვენ ვერ გამიგეთ ნუნუ ბიცოლა, ვერ გამიგეთ. აბა? თავს იკლავს, თავს იკლავს, ხო? აი ფანტაზია. რა რას ამბობ? ლაშა, რას მიგონები, რას იგონებ? კი, რა ვიგონ, რას ქვია ვიგონებ? 1 საათია კი არა, 3 საათია, უკვე ესე ვეხვეწები რომ პაატა არ ქნა ეგ მეთქი მართლა არ ქნა, არ ქნა ეხლა ეგ. არ ქნა მე მომეკავე. აბა, აბა, არ ქნა, არ ქნა მეთქი. თორემ მე გადავხტები ხა, რაც ამბობ ვაიმე აი, ეხლა ერთი წუთი დამაცადეთ, არ ხტება, არ ქნა მეთქი, არა, არ გამიჯერ, ამაოდ. პაატა კიდევ ერთხელ გეუბნები. არ ქნა ეგ, ჩვენ რას გვიშვები ბიჭო? ჩვენ რას გვიშვები? ნიკას რამ უთხრა, ვისგან უნდა აიღოს მაგალითი? ვაიმე, ვაიმე, ლაშა უთხარი გამოვიდეს, თორემ მართლა გადავხტები უკვე მე. ვაიმე, ეხლა თქვენ არ დამემატოთ ნუნუ ბიცოლა რა. იცით რა? ხო. პოზიტივზე რამე დადებითზე ელაპარაკეთ პაატას. არ მომეკაროთ, იცოდი, არც იცი არ მომეკაროთ. ხო. გადავხტები ისე. პაატა არ გადახტე დამიგდებული პაატა, იცი რა, შენ ახლა კარგ რამეზე უნდა იფიქრო, დაიწყე ყველაფერი ცუდი, შენ გაიხსენე რომ გაქვს კარგი ბინა, არაჩვეულებრივი, გარემონტებული სახლი მარტო ცხოვრობ, არავინ გიშლის ხელს. ბაბუაშენიც კი სოფელშია, მშობლები და დედმამიშვილები აქ არ გყავს. ხარ სულ მარტო, ეული არავინ არ ყავს ხმის გარშემო. რას აკეთებს ნუნუ ბიცოლა, რას აკეთებს? გადგება მართლა გადახტება ეხლა რა. პაატა. არ მომეკაროთ ისეთი. არ მომეკაროთ. შენ პაატა კარგი ადამიანი ხარ. არა. არა. ცუდი ადამიანი ვარ მე. კი. არა, რა. კი, ცუდი ადამიანი ვარ მე, კარგი პროფილით. კი. არა, ცუდი ადამიანი, კარგი ადამიანი ხარ, პაატა, ნახე. ცუდი ადამიანი ვარ მე ამ. კი არ დამოვიწყო დღეს მეგობარს ვატყენინე მე. გული ვატკინე მეგობარს დღეს. ხო, კარგი ხა, პაატა, ეხა ძალიანაც არ ტყენია მეგობარს. ეხა იმასაც ზედმეტი მოუვიდა აქ შენ და ეხლა არა, ჩემი ბრალი იყო და არ დავუთმე, გული ვატკინე. არა და ჩემი საუკეთესო მაგობარია, ეგ ჩემი საუკეთესო მეგობარია. დიახ. დიახ. ნუ ლაპარაკობ თორე მოვალ ჩაგეხუტებ. ლაშა, აი, მოდი ხარ ჩაგეხუტე. მოხრია ხელი მკრიდან და აი ესე წამოიყვანე აი ბრტყელ ტუჩას წამოიყვანე აქ. რა უნდა იქ ბრტყელ ტუჩას? არ მომიკაროთ ასეთი! არ მომიკაროთ ასეთი! არ მომიკაროთ ასეთი! არ მომიკაროთ! დავიწი ხელი მოყენ, დავიწი ხელი! აი, მოყენ ამბავი. არ მომიკაროთ ისეთი! არ მომიკაროთ! აი თურმე რისთვის უნდა ბრტყელ ტუჩა ნუ მიგიცნობ, აი თურმე რისთვის მთელი დღეა მეუბნება, არ მომიკაროთ. ფეხის ცერაფიქები უნდა მოვიგლიჩო, არა ვერ ვიყენებ სახალადო. აბა არ მომიკაროთ, დავისწლი ცოტა ყველაფერი დავისწლი. აი, პაატა, გეხვეწები. გამოიყენებ სათანადოს, გამოიყენებ. გეხვეწები ერთი წუთი არაფერი იქნა, რაც გადახდი, ფეხები არ დაიჭირე ერთი არ მინდა, არ მინდა. ერთი წუთი და დაგემართა შენც კიდე ერთი წუთი გთხოვს ადამიანი და დაგემართა. აბა ხო, კაი, ნუ მოდი, ხო იცი როგორ პატივს ხო, კაი, ერთი წუთი არც იქით არც აქეთ რა დაგელოდები, ხო, კაი. აი, დაგელოდები. მიგონე რაღაც. გამოიქე. და ცი რა, შენ ეხლა მიდი მკრიდან მოვარე ზუგდიდან, მიახტი, დაიჭირე და მე ამასობაში მოვყვები ამბებს, გავართვობ, რომ გავაბრუო, გავაბრუო. გავაბრუო, ხო, იცი მონოტონურად მოვყვები. აი როგორ მომიტაცა ჩემმა ემზარმა, როგორ წამიყვანა ხევსურეთში თავის ნათლიასთან. სამი დღე და ღამე მეძევდა ჩემი ძმები და მამაჩემი, მაგრამ ვერ მიპოვეს. მერე მეოთხე დღეს დაღლილებისგან ისე მოვიდა, ისე დაღლილები იყვნენ, საწმენდი მოვიწყეს, საჭმელსაც კი ვერ ჭამდნენ და არც იჩხუბეს, არც არაფერი გააშლევინეს სუფრა და იკეიფეს ერთი კარგად. აი მე ლაშა რა დაგემართა ლაშა. ლაშა მიდი მეჩხეტე რა. მოდი უხარი მიდი. ხო. ერთი წუთი, ერთი წუთი. რა მითხარით, ესე იგი, ხევსურეთიდან მოუარო და სამი დღის მერე დავესხა თავს? აი არ ვიცი, ხო რაღაცა რა ვიცი, ხო. მოდიში, მორჩით? ხო. არ მომიკაროთ! დავიცვი ყველაფერს. მე გადაწყვეტილება მივიღე უკვე იცოდე, არ მინდა. არ მომიკაროთ. სექსუალური გადაწყვეტილება არ არის. ჩემო კარგო, მოდი და სამიანი ერთად ჩავიდეთ ქვემოთ. არ მინდა ნუ ლუკა მოდი. ძალიან თხოვ ეხლა მომისმინე დაურეკე ემზარი ბიძიას. ეხლავე დაურეკე და უთხარი გაიწიოს იმ ადგილიდან ემოციური პიროვნებაა ეგ, მაინც ვიცი მე. გაიწიოს. ჩემი აზრით კარგია იცის პაატა. ვაიმე რას ამბობ პაატა გამოდი გეხვეწები. ყველანაირად დაგეხმარები, გენაცვალე გამოდი. არა. არ მინდა ეხლა დაგეხმარება. არ მინდა ქალბატონო ლუკა, თქვენი დახმარება ის იქნება, რომ მერე მეზობლებში ჩამოიარო და ჩემ ამბავზე ფული ააგროვო. აბა, აბა, ამაზე მაინც დადეს ფრიდონი ფულს, ეხლა არა ნუ მოგიცომა. კი, დადეს ალბათ, აბა რა რას იზავს, არაფერზე არ დებს. ვაიმე, ლაშა რას მოლაპარაკეთ, მიდი უთხარი და მე მიდი, მიდი, ხო, მიდი. კარგი, ვეტყვი, ნუ მოგიცომა. რა პაატა ხტები? კი. ხო და თუ ჩვენი მხრიდან გადახტები? ხო. ერენე შეძახე სადელი დაადგას. ვაიმე, ლაშა რას მეუბნები რა? ნუ, გადახტება მახლა. გადახტე მე გადახტე. აა, ხო ესა. ხო კარგი, მართლა ეხლა ხო გადი, გამოდი აქეთ, გამოდი. აი მე გიწვდი ჩემს ხელს. ხო, მიდი. ხო. ეგ ხელი მეგობრულია თუ დახმარების? დავით მარჯვენა ხელია. თუ ქანი. რა არის? თუ ქანი ხო არა? ეხლა მართლა რა ხო, ხო, კარგი მოგივიდე. სანახმა ვარ. მიდი. მოკიდე, მოკიდე, მოკიდე. სანახმა. სადელი აბა ეხლა ვნახოთ რას იზავს. სანახმა ვარ. მომკიდე ხელი, გადაგარჩინო, პაატა. მოდი! აა, რა კარგია, რა კარგია. მეგობარმა გადაგარჩინა, მეგობარი გამოგიწევს. აბა, აბა, კარგი მეგობარი მყავს, მე აბა. ხო, მეც კარგი მეგობარი. კარგი, კარგი, როგორი კარგი მეგობარი ყავს და როგორი ფიქრე შენ სახურავიდან გადამკვდარიყავ იმ 11 გოგოს გულისთვის. ვი 11 გოგოს გულისთვის? ხო, იმიტომ ხდებოდი რომ ეს მზე თუ ნახავი გათხოვდა მეც რომ გავიგე დილას. ვიფიქრე პაატა რაღაცა საუტეხავს თავს მეთქი და ეს ყველაფერი გიხდა კარგი. მოიცე ქალბატონო ლუკა რა მითხრა, მზე თუ ნახავი გათხოვდა? აი მე არ იცოდი? აი მე არ იცოდი. აი ახლა მართლა არ გაგიშლებ, არ გაგიშლებ, არ გაგიშლებ, გაგიშლი, აჰა! კაცო, მოკიდე ხელი. ეხლა რასაც გეტყვი ყურადღება არ მიაქციო. კაცო, ნუ გამგრიჯე, კაცო, ნუ გამგრიჯე. აბა, ესე არ ჯობია კაცურად? ხაჭაპური, არაყი, ჩანგალი. მოდი ეხლა ამ ჭიქით ჩემო კახა თეკლას გაუმარჯოს, რომლისთვისაც ჩვენ შორის დარჩეს. სუშის შევჭამ კი არა, კოქტეილსაც კი დავლე. გაუმარჯოს. ჩვენ შორის დარჩეს. ვიყავით ჩემთვის წყნარად გიყურებდით ურბიდით რა გინდოდა. მორჩა დამთავრდა ყველაფერი. დამთავრდა ყველაფერი. მორჩა ყველაფერი დამთავრდა. არ მინდა არც ეს ტურბინი რაღაც მინდა საერთოდ. რაც მინდა ეს ტურბინი, რაც მინდა. ვაიმე, აუ რა გავაკეთე რა, რა გავაკეთე პროფესორმა მითხრა რომ ძალიან მოუფრთხილდი, გაუფრთხილდიო ნაკაწრი არ ქონდესო და რა ამას რაღაც ვერ ჩოდი კაცო. პრინციპში ნაკაწრი ამას კი არა აქვს ეხლა. აი ეს იყო ჩემი ბოლო გაცინება. დიახ. აი ეს იყო ჩემი ბოლო გაცინება. დიახ, შენ. შენ წაიღე ჩემი სიცილი და კატებს აჭამე.